მას სანამ ლექციაზე ვილაპარაკებთ, მანამდე მინდა რომ ეგეთი პატარა რაღაც გავაკეთო, რაღაც პატარა საჩუქრები წამოვიღე. Და მინდა რომ დაგირიგოთ, საჩუქარს განახევთ. ყველა საჩუქარს რაღაც თავისი ისტორია აქვს და ვისაც მოგინდება შეგიძლიათ აიღოთ. კარგი იქნება თუ საპასუხო თქვენ რამე პატარა საჩუქარს მომცემთ, რაღაც პატარა ბარტერული გაცვლა რო გამოვიდეს. რა მნიშვნელობა არ აქვს რა ტიპის საჩუქარი იქნება. Okay. დავიწყოთ ეს. საჩუქრებს ლექციასთან კავშირიც რაღაც პონჩი აქვს. პირველი დავიწყოთ, მე მგონი ეს რაღაც. ეს არის კამაგრა, ანუ ვიაგრას ქართული ვერსია, ქართული არა, მე მგონი რუსული ვერსია. რა. ვისაც კიდათ ერთი აპი კამაგრა შეგიძლიათ გაჩუქოთ. იმიტომ რომ აუცილებლად დაგჭირდებათ რაღაცაში. ანუ ვცხენიათ, მე ჯიბი დამაქე, იმიტომ რომ ბიჭები ალბათ უფრო გამიგებს. ვისაში ჭირდება. კიდა კამაგრა. არავის არ უნდა კამო. ესენ შემიძლია შეგვიძლია მე გავცვალოთ. ერთადერთი რაღაცა, რასაც ვერ გადავცვლი არის ეს მაქსის ნაჩუქარი რეალობების გადამფრთველი. ანუ მარტივად რო აღწერო, ესეთი სტრუქტურა არის, რომ ანუ არის მანქანა, რომელსაც შეუძლია რეალობების გადართვა, რა. აი პატარა ექსპერიმენტი რო გავაკეთოთ. აი სიტყვაზე ამ რეალობაში ეხლა მიკრორეალობაში ეხლა უცებ ყველა ბრაუზერს მარჯვენა ხელი. აი გავუწყოთ მარჯვენა ხელი აწყი. ეს რეალობის გადამთვლელი რასაკეთებს? მოკლედ მე ეხლა გადავრთავ რეალობას ორი წინ. ეხლა ჩამოწიეთ ხელები. ეხა გადმოვრთავ იქ სადაც აწეული ქონდა ხელები ორი დუკან და არავის არ აქვს ხელები. ანუ სერიოზული მაგიური ინსტრუმენტი არის. ესეთი ამბავი. კარგი, დღეოდა ლექციაზე რაც უნდა გველაპარაკა, რაღაც მხრივ კავშირში არის ამ ყველაფერთან, ეხა რაც ვიმაიმუნებს და აქ ხედავ ძალიან ბევრი როგორ თქვა, სწორი სიტყვა, რომ სწორად გამომივიდა. ძალიან ბევრი ჭკვიანი ადამიანი არის, რომელსაც დარწმუნებული გაცილებით მეტი უფიქრია და მეტი რაღაც წაუკითხავს. და ამიტომ შიგადაშიგ შეიძლება რაღაც ტერმინებში აუცდე რაღაცებს. ამიტომ ძალიანაც ნუ გამკიცხავ და ყველაზე კარგი იქნება თუ ჩამერთვებით და მეტყვით რომ ეს ტერმინი ესე არ არის, ესე არის ან ასე შემდეგ. ეხლა დღეს ეხლა რაც გავაკეთეთ, დაახლოებით ეს მომენტი, დაახლოებით გავს იმას, რაც ჰაკიმ ბეი ეძახის დროებით ავტონომიურ ზონას. ან ჰაკიმ ბეი არის სუფისტი, ანარქისტი, შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში მოგზაურობდა აზიაში, ძალიან ბევრ აღმოსავლურ რელიგიას გაეცნო და ძირითადად გაეცნო აღმოსავლურ ერესებს, თქვათ იქ შიიტების ერესები იქნება, სუფისტური ერესები თუ ასე შემდეგ და ამავდროულად ეს ადამიანი ძალიან გატაცებული იყო ანარქიზმის თეორიით და როცა დაბრუნდა ამერიკაში, მაშინ შექმნა ესეთი კონცეფტი. დელეზი ამბობს, რომ ფილოსოფიის სადღაც ამბობს, რომ ფილოსოფიის მთავარი მოცანა, თუ მიზანი არის კონცეფტების შექმნა და კონცეფტი, რომელიც ჰაკიმ ბეიმ შექმნა, არის ონტოლოგიური ანარქიზმი. და ამ ონტოლოგიურ ანარქიზმში გააერთიანა პრინციპში ყველაფერი, რაც თავის ცხოვრებაში გამოიერთა, რაც ნახა. ანუ გააერთიანა ისეთი რაღაცები, რაც ორთოდოქსიული, ესე ვთქვათ, თვითონ ეძახის, ორთოდოქსიული ანარქიზმისთვის იქნება თუ მარქსიზმისთვის, თუ ნებისმიერ სხვა კრიტიკული თეორიისთვის ერესი არის. ისეთივე ერესი არის, როგორც ვთქვათ, ქრისტიანობისთვის გნოსტიციზმი იყო ერესი. ანუ აბსოლუტურად ისეთ რაღაცებს ცდილობს, ისეთი რაღაცების შეტანას ანარქიზმში და ამბოხის კულტურაში, რაც, ვთქვათ, იგივე ანარქისტების აზრით, მემარცხენეების აზრით,
წესით რასაც წესით აქ ადგილი არ აქვს რა. ხოდა ძალიან მარტივად რო თქვა, ესე იწყებს ერთ-ერთ ესეს, რომ სულ არსებობს ორადორი არქეტიპი. ტერორისტის არქეტიპი, ანუ ანარქისტის არქეტიპი და მონარქის არქეტიპი. ანუ ამბობს, რომ ტერორისტი და მონარქი არის ორი ყველაზე მთავარი არქეტიპი და ყველაზე ძირძველი არქეტიპი, რომელიც ჩვენს წიგნებში არის. და ამბობს, ყოველღამე ჩემს სიზმრებში მე ვხედავ მხოლოდ ორი ტიპის ადამიანებს, მონარქებს და ანარქისტებს. ყველა დანარჩენი, ჰაკენბეისას და არიან ფუნქციონერები, ჩვეულებრივ ფუნქციონერები. ყველა ჩვენში ეს ორი არქეტიპი, ჰაკენბეის აზრით, არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არქეტიპი, რასთანაც უნდა ვიმუშაოთ. და მთავარი განსხვავება ონტოლოგიური ანარქიზმის სხვა ტიპის ანარქიზმისგან არის ის, რომ ბრძოლის ველი, ანუ სოციალური ბრძოლიდან გადააქვს შინაგან სამყაროში. ანუ ამბობს ეგეთ რაღაცას, რომ ეს ადგილს მეცადა ვიპოვი ახლა აი ამ ფრაზას. ამბობს ეს რაღაცას, რომ რაც არ უნდა ბევრი პოლიციელი პირდაპირი გაგებით არა, ნუ თქვა ძალაუფლების სიმბოლო, რაც არ უნდა ბევრი პოლიციელი ხოცოთ, რაც არ უნდა ბევრი მეფე ავაფეთქოთ და ბანკირი ავაფეთქოთ, ესენი ყველანი გვანან ასთავიან ჰიდრას. თვითონ მოკულ ბანკირზე და თვითონ მოკულ პოლიციელზე იზრდება 100 ახალი ცოცხალი პოლიციელი. ამიტომ ჰაკენბეის ონტოლოგიურ ანარქიზმში ეს იდეა გადადის შიდა პლანში და ამბობს ესეთ რაღაც, რომ პირველ რიგში ჩვენ პოლიციელი უნდა მოკლოთ ჩვენ საკუთარ თავში. ანუ სანამ სოციალურ ცვლილებებზე დაიწყება ბრძოლა და სანამ ზამთრის სასახლეს აიღებს, ზამთრის სასახლე უნდა აიღოს საკუთარ ტვინში. და ამბობს ეგეთ რაღაცას, რომ როდესაც ჩვენს ტვინებში ჩასაფრებულ უკანასკნელ პოლიციელს მოკლავთ ჩვენივე უკანასკნელი თარული და დაუკმაყოფილებელი სურვილის, მაშინ შესაძლოა გარშემო პეიზაჟში გაჩნდეს მოულოდნელი ცვლილებები. ანუ რას ნიშნავს ეგ? ნიშნავს იმას, რომ სადღაც მე მგონი ფუკოს ახსენებდა ეგეთ რაღაცას, რომ ძირითადად ადამიანები, რომლებიც ებრძვიან ძალაუფლებას, სინამდვილეში არიან იგივე ტიპები, ვისაც ებრძვიან. და სადღაც ერთ-ერთ ესეში კითხულობს ეს რაღაცას ჰაკენბეი, რომ ტრაგიკულ ანარქიზმს ჰქონდა ტრაგიკული წარსული, აქვს შეუძლებელი მომავალი და ამ ორ შორის კარგავს აწყოს. იმიტომ რომ ავიწყდება კითხოს თავის თავს აქ და ეხლა რა მინდა მე. და მოყავს ესეთ მაგალითი, წარმოიდგინე, რომ შენ წინ გაჩნდა ჯადოქარი, რომელიც გეკითხება, რომ მითხარი შენი ნამდვილი სურვილი, რა არის შენი ნამდვილი სურვილი. და რას იზავ ამ დროს? ამოეფარები იდეოლოგიურ ბანალობებს, გამოიყენებ რაღაც იდეოლოგიურ შტამპებს, რომ მე მინდა მოხდეს ეს, მე მინდა მოხდეს ის. თუ სინამდვილეში მიხვდები, რა არის შენი ფარული დახშული ნამდვილი სურვილი, იმიტომ რომ შენი ფარული დახშული ნამდვილი სურვილი შეიძლება აბსოლუტურად განსხვავებული იყოს იმისგან, რაც შენ გონი არას დაკეთებ ყოველდღიურად, რა. ონტოლოგიური ანარქიზმის მთავარი იდეა არის ის, რომ იპოვო შენი ნამდვილი სურვილები და მოკლა მეფე შენში, მოკლა პოლიციელი შენში და გაანადგურო იმპერია შენში. და ამას ქვია რეალობის განადგურება რა მხრივ. და აქ შემოდის გნოსტიციზმის მომენტი, ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ გნოსტიკოსებს ჰქონდათ ეს მომენტი მიმართული გარესამყაროზე, მაგრამ ჰაკენბეი შემოაქვს ეს მეტაფორად. ან გნოსტიკოსებს ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, ამში გიორგი პალასე ბრწყინვალე თითქოდა გნოსტიკოსებზე აქ, ალბათ ყველაფერს, ანუ თავსებს ვიცემდა, ცოტას მეც ვიცემდა. გნოსტიციზმი არის მარტივად რო ვთქვა, ადრექრისტიანული ერესები, ნუ ერესებს ეძახიან და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ნუ მათ შესახებ მარტო ისიცოდნენ, რასაც წერდნენ მათზე კრიტიკოსები, ეკლესიის კრიტიკოსები და ნუ 55 წელს იპოვეს გნოსტიკოსების ტექსტები პირვანდელი ესეთი ურკმელი სახით. რა განსხვავება გნოსტიკურ ქრისტიანობას და იმ ქრისტიანობას შორის, რომელსაც ვისწავლებ? გნოსტიკური სექტების უმრავლესობაში მთელი იერარქია და მთელი ქრისტიანობა, როგორც ეს ეხება, არის
თავდაკირა დაკენებული, ანუ თლიანად დამოტრიალებულია. იქ მას ეკეთებ, რომელიც ამბობენ, ლუციფერი არის კარგი. იქ მას ეკეთებ, რომელიც ამბობენ, გველი, რომელმაც შეასწინა ადამი და ევა, სინამდვილეში იყო კარგი. იმიტომ რომ პროსტიკოსებს ჰქონდათ ესეთი წარმოდგენა, რომ ეს სამყარო შექმნა ცუდმა ღმერთმა, ღმერთმა, რომელიც არის ბრმა, არის ყრუ და გონია რომ არის ერთადერთი ღმერთი და შექმნა რაღაც მახინჯი უხეში სამყარო, იმპერია, როგორც ეძახდნენ გნოსტიკოსები ამას. და ჩვენ ვართ ჩაკარგულები, ჩაკეტილები ამ მატერიის, ამ იმპერიის ციხეში. და აქედან გათავისუფლების გზად ჰქონდათ რამდენიმე მეთოდი, ანუ იყო რაღაც ექტები, რომელიც ასკეტურ გზას ირჩევდნენ და ამბობდნენ, რომ ჯობია თლიანად ასკეტისში ჩავიძიროთ და საერთოდ შეხება არ ქონდეს იმასთან, მატერიასთან და იმპერიასთან. და იყვნენ სექტები, რომელიც აბსოლუტურ გარყვნილებას ქადაგებდნენ, ანუ ქადაგებდნენ რეალობის აბსოლუტურ ამოტრიალებას. დაახლოებით იგივეს, რასაც 2000 წლის მერე იტყვიან სიტუაციონისტები, რასაც იტყვის უილიამ ბეროუზი, რასაც იტყვის ჯეიმს ბიორიჯი და მაგათაც ვახსენებთ ცოტა ხანში. ანუ რეალობის აბსოლუტური ამოტრიალება, აბსოლუტური გარყვნილება, ანუ ყველაფერი ის, რაც ამ სამყაროში და ამ იმპერიისთვის სწორია, ჩვენთვის არასწორია. და პირიქით, რაც ჩვენთვის სწორია, ამ იმპერიისთვის არასწორია. ანუ ძალიან მარტივად და ესე ზერელეთ რო თქვა, დაახლოებით ეგ მომენტი არის. ჰაკიმ ბეის ეს მომენტი, გნოსტიკური ეს იმპულსი, სხვათაშორის ამბობს, რომ ანარქისტებმა დაივიწყეს, რომ სინამდვილეში მთელი ეს ანტიიერარქიულობა და მთელი ეს ბრძოლა მეფის, ძალაუფლების, უზურპაციის და იერარქიის წინააღმდეგ არის ის იმპულსი, რომელიც გნოსტიკოსებს ჰქონდათ 2000 წლის წინ. ჰაკიმ ბეის გადმოაქ ეს მომენტი შინაგან სივრცეში, ანუ ამბობს ეს რაღაცას, რომ იმპერია და დემიურგი, რომელსაც ებრძოდნენ გნოსტიკოსები, ცხოვრობს ჩვენ შიგნით და ჩვენს ყოველდღიურ ჩვევებში. და რეალობა, რომელიც განადგურებაც უნდოდათ გნოსტიკოსებს, არის ის რეალობა, რომელიც არის შექმნილი ჩვენს ტვინებში. და შემოყავს რობერტ ანტონ ვილსონის ცნება რეალობის გვირაბები, ეგრე ქვია. და რეალობის გვირაბები არის ეს რაღაცა. ყველა ადამიანი ქმნის გარკვეული რეალობის გვირაბს. რამდენიმე ფაქტორის გადაკვეთით. ერთი არის გენეტიკური ფაქტორი, იმიტომ რომ აი ხა გადავახდი ერთი წამით რეალობის გვირაბამდე. აუცილებლად მეხსენებინა ჯონ ლილი, რომლის ფრაზა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამბობს ეს რაღაც, რომ ყველა ზრდასრული ადამიანი არის ჩამოყალიბებული ბიოლოგიური რობოტი. ანუ ჩვენ რაღაც გაგებით, ვართ ბიოლოგიური რობოტები, დაპროგრამირებული გენეტიკით, სოციალური კონდიციონირებით, იდეოლოგიებით, რომლისაც გჯერა და რომლის გამო ხშირად თავსაც ვწირავთ და ჩვენ ცხოვრებას ვცვლით. ამ ყველაფერს აღიქვამს პროგრამებას, რომლებიც ჩვენს ტვინს მართავს. და ხშირად, ძალიან ხშირად, ეს ფილოსოფოსები ამბობენ, რომ ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ ამ პროგრამებს. ანუ ჩათვალოთ, დაახლოებით კომპიუტერში რაღაც ვირუსები ქონდეს გადმოწერილი და ეს ვირუსები შენს ტვინში მუშაობენ, მოქმედებენ ისე, რომ შენ ვერ ახდენ მათ იდენტიფიცირებას და გონია, რომ ეს რეალობა, რომელსაც გჯერა და რომლისთვისაც მზადხარო თავი გასწირო, ნამდვილია და სწორია. ამას ქვია რეალობის გვირაბი. ანუ ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ხალიფატის მებრძოლის რეალობის გვირაბი, აი ხო ერთი ობიექტური რეალობა არის, წარმოიდგინეთ, და არის ხალიფატის მებრძოლი და არის სნუპ დოგი ლოს-ანჯელესში. ერთ ობიექტურ რეალობაში, სადაც მზე ამოდის და ჩადის, ამ ორ ადამიანს აქვს აბსოლუტურად სხვა რეალობა, აბსოლუტურად განსხვავებული რეალობები. აი იმიტომ რომ ხალიფატის მებრძოლის რეალობის გვირაბი სავსე არის მისი მითოლოგიებით, მისი პროგრამებით, რაც თავში უდევს, და სნუპ დოგის რეალობის გვირაბი სავსე არის იმ მითოლოგიებით და იმ ხო, სოციალური მითოლოგიებით, რომელზეც ის თვითონ გაიზარდა. და ხშირად ვერცერთი ვერაცნობიერებს ამას, რომ რეალურად ეს არის უბრალოდ რაღაც პროგრამები, რა პროგრამებითაც ისინი მოქმედებენ. ანუ რატო ამბობდა კიდებორი, რომ ეს იდეოლოგია შიზოფრენია? განა იმიტომ, რომ იდეოლოგია ზოგადად ცუდია. იმიტომ, რომ იდეოლოგიას ძალიან მარტივად შეუძლია გადაგაქციოს თავის რობოტად.
იდეოლოგია, რაღაცა სოფტი არის, რაღაც პროგრამა არის, რომელიც რეალურად შენ უნდა გამოიყენო. მაგრამ ძალიან ხშირ შემთხვევაში ხდება ისე, რომ პირიქით იდეოლოგია გიყენებს შენს როგორც თავის ფუნქციონერ რობოტს. ანუ ამ შემთხვევაში შენ ხდები პატარა, ესე ვთქვათ, ჭიანჭველა დიდ აქვე ჭიანჭველების ბუდე, ხო? დედოფალი, რომელსაც მართავს და რომელიც აუცილებლად უნდა მოხვდეს, როგორც ესე ნიწახი. ხო და რეალობის გვირაბებზე სანამ გავაგრძელებთ, უნდა ვახსნათ აუცილებლად ჯოზეფ კემპბელი, რომელიც ვაფშე არანაირ კავშირში არის არც ერთ კრიტიკულ თეორიასთან. ერთი საყვარელი მოხუცი კაცია, რომელიც მითებს იკვლევდა მთელი ცხოვრების განმავლობაში და აღმოჩნდა ეს რაღაცა, რომ მთელი მსოფლიოს მითოლოგიაში იქნება ეს ნორვეგია, ავსტრალია, სამხრეთ ამერიკა. მითებში ხდება ესეთ რაღაც, რომ გმირი გადის ერთაიგივე გზას. ანუ შედარებით მითოლოგიის ფუძემდებელი არ ჯოზეფ კემპბელი. და აღმოჩნდა ეს რაღაც, რომ ყველგან არქეტიპულად მითი გადის ერთაიგივე გზას. გმირი გადის მითში ერთაიგივე გზას. ანუ ეს გზა, ეს დიდი წრე არის, რომ წარმოიდგინოთ და აღნიშნული არის ამ გზაზე სხვადასხვა პოინტები, რა გზას გადის გმირი და ნებისმიერ მითოლოგია, რომ აიგოთ ყველგან იპოვით გზას, რომელსაც გადის გმირი და ყველგან ეს გზა არის თითქმის ერთი და იგივე. და ამბობს, რომ ეს არის არქეტიპული, ჩვენი არქეტიპული კოლექტიური, ესე ვთქვათ, პროგრამა. იმიტომ რომ ისეთ მითებში პოულობს ეს რაღაცებს, რომელიც აბსოლუტურად ერთმანეთთან კავშირში არ არის. და მან დარი მნიშვნელოვანი მომენტი, რომ გმირი გარკვეულ ეტაპზე დაახლოებით წრეო წარმოიდგინოთ, ნახევარ თვარეს რო გაჩერდეთ, მან დარი ყველა ზღაპარში და ყველა მითში არის ესეთი მომენტი, გმირის გარდაცვალების მომენტი. ანუ გმირი იმისთვის, რომ შედგეს გმირად, რომ გაიაროს ეს ციკლი, რაღაც მომენტში აუცილებლად უნდა გარდაიცვალოს, რაღაც მომენტში უნდა მოკვდეს. და ეს სიკვდილი ნიშნავს რა? სიკვდილი ნიშნავს იმას, რომ უნდა დაინგრეს მისი ყოველდღიური ცხოვრება. უნდა დაინგრეს ის სივრცე, სადაც ის აქამდე ცხოვრობდა და არსებობდა და უნდა დაინგრეს ყველა რწმენა, რომელიც მას აქამდე ჰქონდა. ანუ როდესაც გმირი კვდება, მერე იწყება გმირის გზა უკვე სხვა რეალობაში. რეალობის განადგურება ნიშნავს უბრალოდ ამას, რეალობის გვირაბის განადგურებას. და რობერტ ვილსონსაც და ჰაკიმ ბეისაც მოყავთ ეგეთ პრაქტიკები, რომ ნებისმიერ რევოლუციონერისთვის საჭირო არის, რომ არ წამდეს თავისი თეორიის რაღაც პერიოდის განმავლობაში მაინც. აი მაგალითად დაიღეთ, ეს მაგალითი მოყავს, აიღეთ, გადადეთ 3 დღე თქვენი ცხოვრებიდან და დაიჯერეთ ისეთი რაღაცა, რასაც ებრძვით. თავიდან, ანუ კი არ დაიჯერეთ, თავიდან ბოლომდე მიიღეთ ეგ და 3 დღე იცხოვრეთ იმ რეალობის გვირაბში. დაინახეთ ის იმ გვირაბიდან როგორ ჩანს ეს ყველაფერი. მე ვთქვა ამ 3 დღის განმავლობაში ძალიან დიდი საფრთხე რომ რეალობის გვირაბში ჩარჩებენ. ანუ რეალურად შეიძლება ერთ გამოხვიდე რა. ბევრი ვარ თქ ჩარჩებული. ხო და ანუ აუცილებელი არის ეგეთი პრაქტიკები და ანუ რატო აკრიტიკებენ ხშირად თქვათ როგორც ჰაკიმ ბეი ეძახის ორთოდოქსი ანარქისტები ჰაკიმ ბეის, იმიტომ რომ ჰაკიმ ბეის რეალობის გვირაბის გასანადგურებლად შემოყავს პრაქტიკები, რომლებიც მიუღებელია თქვათ ათეისტური ან სიენტისტური არის გონი ქართულად როგორ გვია ვიცი მაგ მიდგომებისთვის, ანუ მაგალითად შემოგვ შამანისტური პრაქტიკები, საუბრობს კასტანეტაზე, საუბრობს ინიციაციის პრაქტიკებზე და საუბრობს დროებით ავტონომიურ ზონებზე. ანუ მანამდე ამბობდა ეს რაღაცას, რომ მანამდე დედამიწაზე ჯერ კიდე იყო ადგილი, სადაც შესაძლებელი იყო ფიზიკურად გვეპოვა ადგილი, სადაც კანონის ბორკილები არ გვბოჭავდა. ანუ ძირითადად პირად უტოპიებზე საუბრობს და ცალკე კარგი ესეები აქვს პირად უტოპიებზე, მაგრამ მე ამას ის რაღაც 1900 წელს პირობითად დედამიწის რუკა დაიხურა. ანუ სახელმწიფო რუკა გადაიყვეს ყველაფერი და აღარ დარჩა ფიზიკური ადგილი, სადაც მაგალითად აქ 15 ადამიანი წავალთ, ყველა კონსტიტუციას ფერფლში გავთელავთ და ვიცხოვროთ ისე როგორც მოგვიდება რომ ვიცხოვროთ.
Там потом შემოაქ ცნება დროებით ავტონომიური ზონების. დროებით ავტონომიური ზონა არის იგივე კომუნა, იგივე აბსოლუტურად თავისუფალი სივრცე კანონებისგან, ოღონდ ეგ არის დროებითი და მოძრავი სივრცე, როგორც რუბელი. ანუ გარკვეულ ადგილას, სადღაც დროებით შეიძლება ეს ზონა გაჩნდეს, დროებით ჩვენ შეგვიძლია დავივიწყოთ, რომ კანონს ეძახის მოკლედ ამ დემიურგის იერარქიულობას და ყველაფერს, რაც გზგუდავს, რაც არ მოგწონს, სახელმწიფოში, რაც არ მოგწონს პოლიციაში, რაც არ მოგწონს ძალადობაში. და შეგვიძლია ესეთი პატარა რუბლებით მიმოძრაოთ სხვადასხვა ადგილებში. და ამისთვის ამბობს ეს რაღაც, რომ ადამიანი უნდა შექმნას თავისი გეოგრაფია. ესეთი ზონები შეიძლება იყოს ვიღაცის სახლი, შეიძლება იყოს ვიღაცის სივრცე, შეიძლება იყოს რაღაც ადგილი ქალაქგარეთ. ან ნებისმიერი სივრცე, სადაც დროებით შესაძლებელია გაექცე იმპერიას, დროებით შესაძლებელია აბსოლუტურად თავისუფალი იყო და აბსოლუტურად, როცა აკიბეი ამბობს სიტყვას, აბსოლუტურად თავისუფალი, დამირწმუნეთ, რომ ეს სიტყვა ძალიან სახიფათო სიტყვა არის რაღაც გაგებით, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ კი ვიძახით რაღაც თავისუფალი რას ნიშნავს, მაგრამ აბსოლუტურად თავისუფალი რას ნიშნავს, არ ვიცი, ვინმეს თუ გაგიცდიათ, რას ნიშნავს აბსოლუტურად თავისუფალი, როცა არაფერი არ გსურდავს და არაფერი არ გაკავებს საერთოდ, არანაირი მორალური, არანაირი კონსტიტუციური, მოკლედ არაფერი როცა არ გაკავებს, რა ბორკილების, მაგას ეძახის, კანონის ბორკილები დაიმსხრო. და ამბობს ეს რაღაცას. მოინდა წაკითხოთ პატარა ნაცვეთი. დაახლოებით როგორ გქონდა. სხვა შორის საინტერესო იმითაც არის ჰაკიმ ბეი, რომ რაღაც კონკრეტული ესეთი ფილოსოფიური სისტემა არ აქვს ჩამოყალიბებული. ანუ რომ წაიკითხოთ რეალურად, რაღაც პატარა ესეებია, ძალიან პოეტური ესეებია და ისეთ რაღაცეებზე, როგორც არის ვთქვათ, პარლამენტის აფეთქება სიტყვაზე ამბობ. ისე ლამაზ აღწერს, რომ შეიძლება მართლა მოგვიდეთ, გახვიდეთ მეორე დღეს და შეხედოთ, როგორ ლამაზად იწვის პარლამენტი ჩამოვალი მზის შუქზე და რა სილამაზია ეს ყველაფერი. ხო, და ამბობს ეს რაღაც იმისათვის, რომ მოვიშოროთ ისტორიული ყოყმანი და მისი ყველა ილუზორული უფლება, საჭიროა ლეგენდარული ქვის ხანის ეკონომიკა. შამანები და არამღვდლები, ბარდები და არა ლორდები, მონადირეები და არა პოლიციელები, პალეოლითური სიზარმაცის შემგროვებლები, უწყინარები ვითარცა სისხლი, რომლებიც დადიან შიშვლები პრინციპისთვის და იღებებიან როგორც ჩიტები. დაცურავენ უსაათო მარადიულ ათვყოში, ხვანინდელისა და გუშინდელი დღის გარეშე. ქაოსის აგენტები ცეცხლოვან ზერას ესვლიან ყველას და ყველაფერს, რასაც ძალს დაამოწმოს მათი მდგომარეობა. მე მგვიძავს მხოლოდ სიყვარულსა და ტერორამდე მისულ სურვილებში. დანარჩენი ყველაფერი მხოლოდ სასცენო ავეჯია, ყოველდღიური ანესთეზია, განავალი ტვინისთვის, რეპტილიებამდელი სევდა ტოტალიტარული რეჟიმებისთვის, ბანალური ცენზურა და გამოუსადეგარი ტკივილი. და აი აქვე ამატებს ესეთ რაღაცას, რა ახსენებს ლუი ლენგს, ერთ-ერთ ანარქისტს, რომელმაც თავი აიფეთქა ციხეში, იქამდე სამ გაიყვანდნენ ჩამოსახრჩობად და ამ სოლიდარობას უცხადებს, თქვათ ამბობს, მაგრამ მე ამატებს ეს რაღაცას, ეს არ არის ის გზა, რომელიც ჩვენ გვჭირდება. ჩვენ არ გვჭირდება წამებულის გზა და ამატებს ეს რაღაცას. ამიტომ პატივისცემას ამ მეთოდის მიმართ ირონიასაც უმატებ და ვაცხადებ, რომ ჩვენ არ გვჭირდება იდეისთვის წამებული ან წამებულობა როგორც ასეთი, არამედ დინამიტის ამფეთქებელი სიმამაცე, ქაოსიდან დაბადებული მონსტრის თავდაჯერებულობა, არალეგალური და კრიმინალური სიამოვნებების ფეირვერკი. ანუ იდეოლოგია კარგია იმ მხრივ, რამდენადაც ჰაკიმ ბეი ისეთი, იმ მხრივ რამდენადაც შენ იყენებ მას როგორც ინსტრუმენტს. იქ ცუდია, როცა ხდება პირიქით, როცა შენ ხდები როგორც მატრიცაში, მატრიცა გინახავს, ისინი რომ დადიან სმიტები, მატრიცის აგენტები, დაახლოებით ეგრე შეიძლება გახდეს ნებისმიერი თავისუფალი იდეოლოგია, შეიძლება გახდეს ჩვეულებრივი
ჩვეულებრივი კონსერვატიზმი თუნდაც თავისუფლების სახელით. Და ბოლოსკენ გავიდეთ რეალობის დანგრევის რამდენიმე მეთოდი შემოაქვთ ამათ და არის ესეთ რაღაცა. Მაგალითად Genesis P.O.R.G. ერთ მუსიკოსი რაღაც პერიოდის განმავლობაში იყო ესეთ კომუნაში, რომელიც ცდილობდა ყოველდღიური განრიგის დარღვევას. ანუ კომუნა სპეციალურად შეიქმნა იმისთვის, რომ ყოველდღიური განრიგი დაერღვიათ. ანუ სპეციალურად, ანუ აქ მთავარი მომენტი არის ექსპერიენსი, პირად გამოცდილებაზე. ანუ ეს გეუბნება ეს ადამიანი ამბოსის რაღაც სამუშე წახვალ და ვიღაც ზეთყვი ეს რაღაც გააკეთე, მანამდე შენს თავზე უნდა გამოცადო ეგ რაღაცა, ეგ ექსპერიენსი. რატო ამბობენ, რომ ძალაუფლება ქმნის ადამიანს? იმიტომ ქმნის ძალაუფლება ადამიანს, რომ ადამიანი, რომელიც ძალაუფლებას ხელში ჩაიგდებს, თუნდაც თავისუფლების სახელით, იგივე პარადიგმებით აზროვნებს ზუსტად. ანუ პარადიგმა არ იცვლება რევოლუციონერის და სიტყვაზე ძალაუფლების მფლობელის. ერთი და იგივე პარადიგმები არის დაახლოებით, იმიტომ რომ ერთი და იგივე რეალობის გვირაბი არის და ერთი და იგივე რაღაცის წარმოება ხდება ყოველთვის და ამის მაგალითებს ყოველთვის ვხედავთ რევოლუციაში და თუნდაც ჩვენს ისტორიაში ყოველდღიურად, ხო? რომ ვიღაცა იუზის თავისუფლებისთვის მოიპოვებს ძალაუფლებას და მერე თვითონ ხდება ის ასაც ებრძოდა. ვინც კლავს დრაკონს, თვითონ ხდება დრაკონი. ვინც ამარცხებს იმპერიას, თვითონ ხდება იმპერია. ამიტომ სამ იმპერიას გაანადგურებ თავდაპირველად თვითონ უნდა განადგურდე. და მოაქვს ჯენს პიორს კონდა ეს რაღაცა. ყოველდღიური ექსპერიენსი საკუთარ თავზე გადაქონდათ და ცდილობდნენ ყოველდღიურობის განრიგის დარღვევას. ანუ ყველაფერს უკუღმა აკეთებდნენ. მაგალითად, რაღაც თამაშებს იგონებდნენ, რომ დღეში, ერთ დღეში ორჯერ არ გაიმეორო ერთი და იგივე სიტყვა, მაგალითად. ან მაგალითად გაიღვიძე, როგორც კი გაიღვიძებ, რაღაც ალგორითმს აკეთებ, იძინებდნენ იმასთან ბასეინთან, მაგალითად, და როგორც კი იღვიძებდნენ, ვარდებოდნენ ბასეინში. და ან ვითომ ხო არაფერი რაღაც სისულელები, პატარა თამაშები, მაგრამ რაღაც პრაქტიკა არის, რომელსაც ჩვენ ყოველდღიურობაში არ გავდივართ, თითო ჩვენ ყოველდღიურობაში ერთ და იგივე ალგორითმს გავდივართ ყველგან. განსაკუთრებით ქალაქში, რომელიც ვითომ გაწვდის თავის ალგორითმს, იმიტომ რომ ყველა ქალაქს რაღაცა თავისი ისა აქვს. აურა დავარქვა, თქვათ მაგალითად აქედან რომ მომიდეს ამ აწერტილიდან ბ წერტილამდე გასვლა, თბილისი მომცემს რაღაც ალგორითმს, როგორ უნდა მივიდე, რა. და ამ ალგორითმებით დავდივარ ჩვენ ყოველდღიურად. ყოველდღიურად შეიძლება ვფიქროთ მილიონ სხვა რაღაცეებზე, მაგრამ ფიზიკურად ერთ და იგივე რაღაცებს ვაკეთებ. შეიძლება ვფიქროთ, შეიძლება ოცნებობთ ვიღაცეები, არ ვიცი, ყველაზე არ ვარ, შეიძლება ოცნებობთ, რომ რაღაცები სულ სხვანაირად იყოს ახლა გარეთ. მაგრამ ამ წამს ვზივართ აქ უსმენთ ჩემს თავს, მერე წავალთ ვიღაცა სხვა ასმა უსმენთ, კარგია მოსმენა და ინფორმაციის გაცვლა, მაგრამ ყოველდღიურ პრაქტიკაში ჩემს ხეულს და ჩემს გონებას არ აქვს ის ალტერნატიული გამოცდილება, რაც უნდა ქონდეს. და მაგისთვის ჰქონდათ ამ ჯაზის პიორის ჯგუფს ეს მთელი რიტუალები და რიტუალური მაგია გამოყენებული, შამანიზმიდან ჰქონდათ პრაქტიკები აღებული და გამოყენებული. კიდე ერთი გზა, რომელსაც აწვებოდნენ, იყო ფსიქოდელური ნივთიერებების მიღება, იმიტომ რომ ფსიქოდელური ნივთიერებების მიღების დროს გონებას საოცარი რაღაცები ემართება და შეიძლება ერთ 10 წიგნის წაკითხვას უდრიდეს ერთი სოკოს ტრიპი რეალურად, მართლა, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვანაირად ხედავ სამყაროს და გამომდიხარ აბსოლუტურად სხვანაირი ხედვით ამ ფსიქოდელური ტრიპიდან. და ყველა ეს მეთოდი, რაც არსებობს შამანიზმიდან დაწყებული, დამთავრებული, თქვა, ფსიქოდელური ნივთიერებების მიღებით, ჰაკიმბეი ამბობს, რომ ყველა ეს მეთოდი ჩვენ უნდა ავიღოთ და გამოვიყენოთ ჩვენს სოციალურ მოძრაობებში. და მოაქვს პირატების ესეთი ფრაზა. გარკვეული პერიოდის განმავლობაში პირატები ესე ესალმებენ ერთმანეთს. გაიხარე, ყველაფერი ჩვენ გვეკუთვნის. ჰაკიმბეი ამბობს ეს რაღაცას, რომ
ყველაფერი გვეკუთვნის ჩვენ. დაწყებული ადრექრისტიანული ერესებიდან, დამთავრებული მომავლის ევგენიკური სქემებით თუ ტრანსჰუმანისტური იდეებით, ყველგან, ყველაფრიდან შეგვიძლია ავიღოთ რაღაცა სპეციალური ინგრედიენტები, გამოვიყენოთ, არ შევიზღუდოთ თავი, თქვათ, რაღაცა შაბლონებით, ანარქისტი შაბლონით, მონარქისტი შაბლონით, რაღაც შაბლონებით, გავარღვიოთ აბსოლუტურად ეს შაბლონები, მივიღოთ და გამოვიყენოთ რევოლუციურ პრაქტიკაში. დიდი მადლობა.